მოგესალმებით პროექტის თემთა მობილიზება საგანმანათლებლო კულტურული და სპორტული ღონისძიებების გზით ქალთა წინააღმდეგ მიმართული ძალადობის პრევენციისა და აღმოფხვრისთვის ფარგლებში წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს გენდერი და საზოგადოება. პროექტი ხორციელდება ქალთა საინფორმაციო ცენტრის მიერ ევროკავშირის დაფინანსებით კახეთის რეგიონული განვითარების ფონდთან პარტნიორობით. ჩვენი სტუმრები არიან ელენე რუსეცკაია, ქალთა საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი, ნანუკა ავალიანი, პროექტის კოორდინატორი და გიორგი ქიქლაძე, კახეთის რეგიონული განვითარების ფონდის წარმომადგენელი. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ქაბნოელინე, მოდით თავდაპირველად ზოგადი შეფასება გავაკეთოთ. რა მდგომარეობაა საქართველოში ძალადობის კუთხით? რამდენად მწვავე დგას ქვეყანაში აღნიშნული პრობლემა? რა სტატისტიკა არსებობს? რა მონაცემები, რა ტენდენციები? დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ზოგადად გენდერული ძალადობა როგორც პრობლემა არ არის რაღაც განსაკუთრებული მხოლოდ საქართველოსთვის. მსოფლიო მასშტაბით ეს არის ძალიან აქტუალური თემა და აქვს ფარული ფორმები და მისი გამოვლენა ხშირ შემთხვევაში რთულად ხდება. რაც შეეხება საქართველოს, ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული კვლევით, რომელიც გაეროს უსახლების ფონდის დახმარებით ჩატარდა, ყოველი მე-11 ქალი ძალადობის მსხვერპლი არის, ესეც სტატისტიკა იყო. მაგრამ გარდა ამისა, არის კიდევ ოფიციალური სტატისტიკა შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ დაფიქსირებული, რომელიც უკვე კონკრეტულ ციფრებზე მეტყველებს, თუ რამდენად ადამიანმა მიმართა დახმარებას. და აი, ჩვენი 2012 წლის სტატისტიკით გვაქვს, რომ 97% არის ქალი მსხვერპლის, ხოლო მხოლოდ 3% არის მამაკაცი მსხვერპლი ძალადობის. თუმცა აი ეს ძალადობის ფონი იცვლება სხვადასხვა მოვლენების შესაბამისად და არის დამოკიდებული ასევე იმ ინფორმაციის ნაკადთან, რაც ადამიანებს მოსახლეობას მიეწოდება. ერთის მხრივ ეს შეიძლება იყოს უარყოფითი სახის ინფორმაცია, ანუ ძალადობრივი, ანუ სექსისტური რეკლამები და სხვადასხვა სახის ინფორმაციები, რაც ზრდის შემდგომ ამ ძალადობის ფორმებს. და მეორის მხრივ ეს არის ის ინფორმაცია, რომელიც მნიშვნელოვანია, რომ მოსახლეობას მიეწოდოს, თუ რა დახმარება და რა სერვისები არსებობს სახელმწიფო და ამიტომ ის რეგიონები მაგალითად, სადაც უფრო მაღალი არის ეს ინფორმაციული ნაკადი, უფრო მეტი არის მიმართვიანობა სამართალ დამცავებით და ესეც აი დაფიქსირებული ფაქტები ამაზე მეტყველებენ. Ну, მიმართავენ ხოლმე სამართალ დამცველ სტრუქტურებს და რამდენად ხშირად? ეგ არის შეში ხომ არ არსებობს დაუშვათ? Да, საკურველი არსებობს. Аი მაგალითად ის თბილისში ყველაზე მაღალი მაჩვენებელია დაფიქსირებული ძალადობის მსხვერპლის რიცხვის და ასევე მცხეთათიანეთის რეგიონში, რაც მეტყველებს ისე, რომ ცენტრთან და ქალაქთან უფრო მეტი მიმართვიანობაა. ესე იგი ინფორმაცია საზოგადოებას უფრო მეტი აქვს, რომ არსებობს ეს დახმარება. თუმცა რაც უფრო შორს გავდივართ დედაქალაქიდან, ნაკლები არის მიმართვიანობა. მათ შორის კახეთში ძალიან პატარა პროცენტი არის დაფიქსირებული იმ მასშტაბის პრობლემებთან, რაც რეგიონში არსებობს. შესაბამისად, აი ეს არის ამასთან დაკავშირებული. მითუმეტეს, რომ ბოლო დროს გავრცელებული ინფორმაციით და მედიაში გავრცელებული ინფორმაციით იმ ძალადობის ფაქტებთან, რომელიც ნაადრევ ქორწინებას და სექსუალურ ძალადობას ეხება, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ პრობლემა ძალიან მწვავეა რეგიონში. ქალთა მიმართ გამოვლენილი ძალადობის ფაქტების რა ფორმებს ხვდებით ძირითადად საქართველოში და რომელ რეგიონშია ამ კუთხით ყველაზე უფრო მძიმე მდგომარეობა? რაც შეეხება გამოვლენილ ფაქტებს, ანუ სამწუხაროდ ადამიანები მიმართავენ უკვე დახმარებისთვის, როდესაც ეს უკვე აი ფიზიკურ ძალადობაზე გადადის და ნათელია სურათი, ანუ კვალი ემჩნევა ძალადობას. თუმცა ფორმები ძალადობის არსებობს სხვადასხვა, მათ შორის არის ფსიქოლოგიური, ეკონომიური ძალადობა, სექსუალური ძალადობა ოჯახში, რომელიც კიდევ უფრო დაფარული ფორმებია, მათ შორის კახეთშიც და ეს საკმაოდ ვიცით, რომ ადამიანის უფლებათ ქალთა საკითხებზე მომუშავე ორგანიზაციებმა ვიცით, რომ ეს მწვავე პრობლემაა, იმიტომ რომ პირად საუბრებში და როდესაც არასამთავრობო სექტორს მიმართავენ ქალები, იქ მჟღამდება ეს პრობლემა, თუმცა საზოგადოებას უჭირს ამაზე საუბარი. რაც შეეხება რეგიონებს, კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ სტატისტიკა გვიჩვენებს ერთ სურათს, თუმცა ძალიან რთულია, რომ ხა რომელიმე რეგიონზე კონკრეტულად ვთქვათ, რომ აქ უფრო მწვავე მდგომარეობა. მიუხედავად ამისა, ჩვენ ვადევნებთ თვალყურს მედიაში გავრცელებულ ინფორმაციას და ბოლო პერიოდში კახეთში გავრცელებულ ინფორმაცია. აი მოტაცებებთან დაკავშირებით ძალიან ცუც სურათს ხატავს ამ მიმართულებით და ეს რაღაცნაირად იმ რეგიონსაც უკავშირდება შეიძლება, სადაც ჩვენ ვმუშაობთ და უსხას უსმევს მნიშვნელობაზე ინფორმირებულობის ადამიანების. რაც შეეხება ამ პროექტს, ქალბატონ ნანუკა, რომელსაც ახორციელებთ, რატომ გაჩნდა პროექტის განხორციელების აუცილებლობა და რატომ მაინც და მაინც ბანკის ხელობაში?
ბატონო, მადლობა, მოგახსენებთ მოწვევისათვის. პროექტი ამჟამად ხორციელდება ქალთა საინფორმაციო ცენტრის მიერ ევროკავშირის დაფინანსებით და კახეთის რეგიონული განვითარების ფონდთან პარტნიორობით. Პროექტი დაიწყეთ 2013 წლის ოქტომბერში, თუმცა მანამდე ქალთა საინფორმაციო ცენტრი ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის დაფინანსებით ახორციელებდა პროექტს, რომლის ფარგლებშიც ჩატარდა ტრენინგები სხვადასხვა რეგიონში მცხოვრები ქალებისათვის და მათ შორის იყვნენ პანკისის რეგიონიდან ქალები და სწორედ იქ გამოიკვეთა თქვათ რამდენიმე ისეთი სახის საჭიროება, რომელსაც შემდგომში ჩვენი პროექტის ფარგლებში გამახვილდა ყურადღება. Პანკისის რეგიონი, როგორც ვთქვათ, ქალბატონმა ელენემ მოგახსენათ, საკმაოდ სპეციფიურია, ძალიან მნიშვნელოვნად დგას აქ ინფორმირებულობის პრობლემა და სწორედ პროექტის ერთ-ერთ მიზანს წარმოადგენს ცნობიერების ამაღლება პანკისის მოსახლეობის ქალთა მიმართ ძალადობასთან დაკავშირებით, ქვეყანაში მოქმედ კანონმდებლობასთან დაკავშირებით, ინსტიტუციურ მექანიზმებზე. პროექტის ფარგლებში დაგეგმილი არის არაერთი ღონისძიება. ჩვენ დავიწყეთ უკვე იურიდიული კონსულტაციების ჩატარება ქალებისათვის და თვეში ერთხელ პროექტის კოორდინატორი და იურისტი ჩადის ბანკისის ხეობაში და ხვდება ქალებს. გარდა ამისა ჩავატარეთ მამაკაცური საუბრები და ეს ტრენინგი არის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი, რადგან ამ დროს ტრენერი არის მამაკაცი და ის ხვდება კაცებს და გააცნობს თქვათ ოჯახში ძალადობასთან, ქალთა მიმართ ძალადობასთან დაკავშირებულ საკითხებს. ასევე ვახორციელებთ კვლევას და სწორედ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კვლევის დროსაც გამოიკვეთა ის ფაქტი, რომ პოლიციისადმი მიმართვიანობის დონე არის ძალიან დაბალი და კვლევის დროს რას უკავშირებთ რა ტრადიციებს ადგილობრივს თუ ალბათ უფრო ტრადიციებს და პირდაპირ თემის კანონებს უკავშირდება. ხო, პირდაპირ კი, იმიტომ რომ ანუ გაპროტესტების უფლება არ აქვს. არა, იცით მოქმედებს უხუცეს კაცთა საბჭო პანკისის ხეობაში, რომელსაც ასე თქვა შეიძლება ვთქვათ, რომ რომლის გადაწყვეტილებასაც აქვს უფრო მეტი წონა, ვთქვათ, ვინდრე თუნდაც ზოგადად ქვეყანაში მოქმედ კანონმდებლობას. და ამიტომ რაღაცა გარკვეულწილად სირცხვილადაც არის მიჩნეული, ვთქვათ, პოლიციისთვის მიმართვა და როგორც თვითონ ქალებიც აცხადებენ, აი ოჯახის საქმეების გარეთ გამოტანა. კი, ოჯახის საქმეების გარეთ გამოტანა არის როგორც ქალებისთვის, ისე კაცებისთვის მიუღებლად მიჩნეული. გარდა ამისა, ჩვენ დაგეგმილი გვაქვს გასვლითი ტრენინგებიც უხუცეს ქალთა და კაცთა საბჭოსთვის, ასევე ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების წარმომადგენლებისთვის, მომსახურების გამწევებისთვის, პოლიციელებისთვის და ექიმებისთვის. ასევე აღნიშნული გადაცემას პროექტის ერთ-ერთ აქტივობას წარმოადგენს და იმსახურება არაფერო თქვათ პანკისის მოსახლეობის, არამედ ზოგადად კახეთის მოსახლეობის ცნობიერების ამაღლებას. და გარდა ამისა, პროექტის დასასრულისკენ გვაქვს დაგეგმილი სპორტული და კულტურული ღონისძიებები, რომელთაც ასევე ხელს შეუწყობთ აღნიშნულ პრობლემაზე მოსახლეობის ცნობიერების ამაღლებას. ბატონო გერგი, თქვენი არასამთავრობო ორგანიზაცია ფუნქციონირებს კახეთში, ამიტომ ძალიან საინტერესო იქნება კახეთში არსებულ მაგალითებზე რომ ვისაუბროთ და ფაქტებზე. რამდენად ხშირია ძალადობის ფაქტები რეგიონში? მოგახსენებთ, დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. ანუ საკმაოდ ხშირია ძალადობის ფაქტები, თუმცა უმეტეს ოჯახში ძალადობის ფაქტები. რაც თუმცა სპანგის ხეობაში აღნიშნავ, როგორც ნანოკანონმდებლობა მოახსენეთ, ანუ თითქოს სიცხლად მიეჩნიათ ამის გამოვლენა, თქვათ, გარეთ გამოტანა ოჯახში, ოჯახიდან თქვათ და პოლიციისთვის მიმართვა. არის უფრო თქვათ ისეთი ძალადობები, როგორც ფიზიკური ძალადობა, თქვათ, ჩვენ საიმპოსაი, ანუ სამედო წყაროებიდან მოგა ინფორმაცია, ვთქვათ, მამაკაცი მაგალითად მთელი დღის განმავლობაში შეიძლება არაფერს არ აკეთებდეს და უფრო მეტ დროს ხარჯავს ქალი ოჯახში. ანუ ქალები შრომას იყენებენ ძირითადად. არის იქ მაგალითად სოფლის, როგორც მოგეხსენებათ, საქართველოში არის უმუშეობა ისევე პანგის ხეობაში. მით პანგის ხეობის მოსახლეობა ძირითადად არის თვით დასაქმებული, თქვათ, სოფლის მეურნეობაში, იგივე მესაქონლეობაში, ასე რომ ქალი დილით, თქვათ, დილით უნდა ადგეს, მიხედოს საქონელს, ასე შემდეგ. და ანუ მამაკაცი, აი ჩვენი პროექტის გამოვლილი კონსულტაციებით და კვლევებით გამოვლილია, თქვათ, ქალი ხარჯავს დღეში 10 საათს მაგალითად ოჯახისთვის და საქმიანობისთვის და კაცი ხარჯავს, თქვათ, 4 საათს. ძალიან მნიშვნელოვანია ქალთა უფლებების კონტექსტში რომ განვიხილოთ, რომ
საზოგადოდ აი ქალების დახარჯული დრო ოჯახში არ ითვლება სამუშაოდ და ეს მინდა გითხრათ რომ გლობალურ დონეზე ახლა იყო ძალიან მნიშვნელოვანი კონფერენცია ქალთა სტატუსის გაეროს კონფერენცია 58-ე სესიასაც საქართველოს დელეგაციაც იმყოფებოდა მათ შორის მეც და ერთ-ერთ ხარვეზად ჩაითვალა და მნიშვნელოვნად განსაკუთრებულად ყურადღება მიექცეს ქალთა შრომას ოჯახში ჩვენ საზოგადოებაში არა მარტო ჩვენ საზოგადოებაში აი ეს შრომა რომელსაც ქალი დილიდან აი როგორც გერბი მაღნიშნა საღამომდე საოჯახო საქმეს უძღვება არაფრად არ თვლიან ხშირ შემთხვევაში ასე თქვა დიასახლისობას დიასახლისობას ხო არც ოჯახის წევრები არ არის მაინც ამაც კაცზე საუბარი არც ოჯახის წევრები არც შვილები და ასე თქვა არც დედამთილი არც მეუღლე და ეს უნდა აღიარებული იქნას როგორც რეალური დახარჯული რესურსი და შრომა ქალის და პატივისცემა მაინც უნდა იმსახურებდეს თუ ასე თქვა ანაზღაურებადი არ არის ჩვენი დისკუსიიდან უკვე გამოიკვეთა რომ ქალთა ძალადობის ფაქტები საკმაოდ ხშირია საქართველოში რომ რეალურად საკმაოდ მწვავედ გას ეს პრობლემა ქვეყანაში რა უნდა გაკეთდეს აღნიშნული პრობლემის პრევენციის მიზნით ნუ აქ მრავალმხრივი საქმიანობა შეიძლება განხორციელდეს და ეს არ დამოკიდებული ასევე იმ რეგიონში ანუ იმ თემში სადაც მუშაობს ორგანიზაცია მაგრამ ინფორმირებულობა არის ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი საზოგადოების ინფორმირებულობა და ყველა რგოლების ჩვენ ვცდილობთ ნაუკამაც ახსენა რომ სხვა ჯგუფებთან მუშაობთ გავლენიან ჯგუფებთან ამ რეგიონში რადგანაც შემდგომ აი ამ ადამიანებმა და აი ინფორმაციის გამტარებმა ასე ვთქვათ ზემოქმედება იქონიონ აი თავიანთ თემზე ამიტომ მნიშვნელოვანია ეს ინფორმაცია მიწოდებული იქნას სწორად სხვადასხვა ხერხებით რეგიონისთვის მისაღები ხერხებით როგორც დაუშვათ საბავშვო ბაღში იმიტომ რომ ესეც არის რგოლი ძალიან მნიშვნელოვანი ხშირ შემთხვევაში პედაგოგებიც შეიძლება შეცდნენ ბავშვთან ურთიერთობის და პირიქით უბიძგონ დაუშვათ გაუთვითცნობიერებლად უბიძგონ აი რაღაცა ისეც საქციელისკენ ბავშვ რომელიც აი ასე ვთქვათ ძალადობას ნერგავდეს ამიტომ ძალიან კარგად უნდა იყვნენ მასწავლებლები გაუთვითცნობიერებლი ყველა პედაგოგი და მათ შორის საბავშვო ბაღის პედაგოგები თემის ლიდერები და აი სხვადასხვა ჯგუფები და კიდევ ერთხელ დამოკიდებულია რეგიონზე ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ რეგიონებში კახეთიც გამოირჩევა ხო ესეთ რეგიონი მარნეულიც გვაქვს დაუშვათ იქაც მუშაობდნენ რა კახეთშიც არის ეთნიკური უმცირესობები მათ შორის პანკისის ხეობა და რელიგიური უმცირესობები ამიტომ აი ეს კულტურული ყოფა და ამ ადამიანების წესჩვეულებები აუცილებლად გასათვალისწინებელია და პოზიტიურად გამოსაყენებელია ჩვენ არ ვიცახით რომ ესა თუ ის დაუშვათ ჯგუფი უარყოფით ზეგავლენას ახდენს. ჩვენ უნდა ვისაუბროთ იმაზე, როგორ ვაქციოთ ეს ჯგუფი იმათ, რომ პოზიტიური ზეგავლენა მოახდინონ ამ საზოგადოებაზე. გარდა ამისა, დასახვეწიარი ინსტიტუციური მექანიზმი ზოგადად ქვეყანაში გენდერული თანასწორობის ჩვენ მივახციეთ ალბათ თქვენს გეყოლებათ გადაცემის სტუმრად მომავალში გენდერული მრჩევლის დანიშნვა პანკისის ხეობაში და თელავშიც მათ შორის ანუ ამის ინიციირება მოახდინა ქალთა საინფორმაციო ცენტრმა და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რგოლი, რომელმაც უნდა გაატაროს პოლიტიკა ადგილზე და საზოგადოება უნდა იცოდეს. არსებული კანონები, რომელიც არსებობს და ოჯახში ძალადობის კანონს რაც შეეხება, მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი ძალისხმევა არის დახარჯული არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ და ერთ-ერთი მექანიზმია სახელმწიფოში, რომელიც დაფინანსებულია სახელმწიფო ბიუჯეტის მეშვეობით, ანუ სერვისები, რომელიც არსებობს, ანუ ცხელი ხაზის სერვისი, ოჯახში ძალადობის თავშესაფარი, იურიდიული სახელმწიფო კონსულტაციები, აი რო ვთქვათ 239-903 არის ცხელი ხაზი, ხო? საზოგადოებამ უნდა იცოდეს აუცილებლად, რომ მიმართოს და გამოიყენოს ის სერვისები, რაც ამას ეყება. რა საკვირველი არსებობს გარკვეული ხარვეზები, მაგრამ ეს ხარვეზები უფრო მეტად ვლინდება აი მუშაობის დროს და ასევე სამოქალაქო საზოგადოება უნდა იყოს ჩართული, რომ აი თუ რამე ხარვეზი არის, დროულად მოხდეს ამის რეაგირება და კომუნიკაცია. აი საინტერესოა თვითონ მოსახლეობის მხრიდან თუ გეკნებათ ხოლმე პრობლემები. კი, გვექმნებათ მათ შორის და სახის პრობლემა. მათ შორის აი პანკისის ხეობაში ის რომ ქალები ძირითადად მამაკაცები უფრო საუბრობენ პრობლემაზე, აღნიშნულ პრობლემაზე, ოჯახის ძალადობაზე, ხო, რამდენადაც იცი ვიდრე ქალები. შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია ქალებთან მუშაობა მამაკაცებთანაც და ეს ჩვენი ასე ვთქვათ მიდგომა, მაგრამ ქალებთან ამ კუთხით და შეიძლება აქ რამე სპეციფიური კრეატიული ანუ შემოქმედებითი ასე ვთქვათ მიდგომა იყოს, რომ ამ ქალებმა დაიწყონ საუბარი
ამ პრობლემებზე, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ მათ აწუხებთ ეს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ახალგაზრდებთან მუშაობა და ჩვენს რეგიონში, სადაც ჩვენ ვმუშაობთ კონკრეტულად, ძალიან მაღალია მიგრაცია ახალგაზრდების და ამ ადამიანების, ასე ვთქვათ, დასაქმება და ჩართვა სხვადასხვა პროცესებში, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციების საქმიანობაში, სხვადასხვა არა აქვს მნიშვნელობა, მაინცდამაინც ქალთა საქმიანობაში, აი აქტივიზმშიც, რასაც ქვია, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს არის გადინება რესურსების, ახალგაზრდა რესურსების ქვეყნიდან და ასე ვთქვათ, შემდგომ ხშირ შემთხვევაში ასევე არ ბრუნდებიან მეუღლეები და ქალები რჩებიან მარტო და ისევ ვიბრუნდება. ეს ნამდვილად ქალთა პრობლემას წარმოადგენს, იმიტომ რომ შეხვედრების დროსაც ვთქვათ, არა მხოლოდ მეუღლეები, ამიტომ დედებიც ვთქვათ, ასე ვთქვათ, წუხილით ამბობენ, რომ მათი შვილები მათგან დამოუკიდებლად, მათ დაუკითხავად იღებენ ვთქვათ ქვეყნიდან გასვლის გადაწყვეტილებას, რაც მათთვის არის ძალიან მტკივნეული საკითხი, უბრალოდ ალბათ ქვეყანაში უნდა შემუშავდეს რაღაცა მექანიზმი, რომელთაც მოხდება ამ საკითხის დარეგულირება და გარდა ამისა, თქვა ძალადობასთან დაკავშირებით იკითხეთ, თქვენ აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რას აღიქვამენ თვითონ ძალადობათ, ანუ ძალიან ხშირ შემთხვევაში ძალადობასთან ასოცირდება მხოლოდ ფიზიკური ძალადობა და თქვა ეს ეკონომიკური ძალადობა, რომელიც რეალურად ძალიან მწვავედ დგას ამ რეგიონში და არა მხოლოდ ამ რეგიონში, რჩება თქვა როგორც კაცების, ისე ქალების ყურადღების მიღმა. და ასევე ის ფაქტიც ძალიან საყურადღებოა, რომ როგორც ქალბატონმა ელენემ აღნიშნა, ქალები ნაკლებად საუბრობენ, თქვათ კაცები საუბარში ღიად აცხადებენ მას შემდეგ, რაც გაიგებენ თქვათ არსებულ ძალადობის ფორმებს, რომ ისინი აღიარებენ კიდეც ხშირ შემთხვევაში, რომ თქვათ მათ ოჯახში მომხდარა მსგავსი ფაქტები და თქვათ იმავე ოჯახის ქალ წევრს რომ მკითხო, მას ძალიან უჭირს ამ საკითხზე ესე ჩვენთან საუბარი, მიუხედავად იმისა, რომ იცის, რომ ეს ინფორმაცია თქვათ არ გავა აი შეხვედრის გარეთ. აი ეს პრობლემა, რომ რა გავაკეთოთ და ნანუკას მიერ დასახელებული ეკონომიური ძალადობის პრობლემა, აი ძალიან მასში, იმაში აუცილებლად უნდა მოხდეს ქალთა ეკონომიური გაძლიერება, ანუ ისეთი პროექტები მის ხელშეწყობა უნდა მოხდეს ქვეყანაში, სადაც ქალები უფრო გაძლიერდებიან ეკონომიურად, შექმნიან რაღაცა მცირე ბიზნესის საშუალება, დასაქმდებიან. დიახ, ეს აძლევს ქალს საშუალება უფრო თვით დაჯერებული იყოს, უფრო მეტი საუბროს არა მარტო თავისი, ანუ მსხვერპლის პრობლემებზე, ჩართული იყოს გადაწყვეტილების მიღებაში, აქტიური მონაწილეობა მიიღოს დაუშვათ თემის პრობლემებში, კრებებში, შემდგომ ადგილობრივ თვითმმართველობაში და ასე შემდეგ არჩევნებში და ასე შემდეგ. ამიტომ ეს გზა აუცილებლად გასავლელი არის და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ეს მიდგომა კონდეს არასამთავრობო სექტორსაც, საერთაშორისო ორგანიზაციებსაც, რომ აი ამის გარეშე ფაქტიურად იქ, სადაც სოციალური მდგომარეობა მოსახლეობის ძალიან დაბალია, შეუძლებელია სხვა რაღაცებზე მუშაობა, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, ხანდახან სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ქალებისთვის აი ეს მცირეოდენი რაღაცა მხარდაჭერა ეკონომიური, რასაც დაუშვათ იღებენ სხვადასხვა ჯგუფები. ხოი ნაწილობრივი საუბრებთ, მაგრამ უფრო რომ განვარცოთ ეს თემა, როგორც აღნიშნეთ, პროექტის ფარგლებში სხვადასხვა სახის ღონისძიებები უკვე ჩატარდა და საინტერესო უფრო კონკრეტულად რომ ვისაუბროთ, რა ღონისძიებები ჩატარდა, რა იგეგმება სამომავლოდ? კი ბატონო. პროექტი დაიწყეთ მამაკაცური საუბრების ჩატარებით და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საკმაოდ დიდი ინტერესი იყო ამ ტრენინგების მიმართ. ტრენინგს ჰქონდა რამდენიმე ნაწილი, ვთქვათ, იქ იყო საუბარი ოჯახში ძალადობის ფორმებზე, ზოგადად ძალადობის ფორმებზე, ასევე ტრენინგის მონაწილეებს გავაცანით ქვეყანაში მოქმედი კანონმდებლობა, რაც მათთვის საკმაოდ, ასე ვთქვათ, ახალი ხილია და ტრენინგის განმავლობაში გამოიკვეთა ძალიან ბევრი პრობლემა, რომელიც ჩვენ ქალთა საინფორმაციო ცენტრს დაეხმარება, ვთქვათ, შემდგომში პროექტში გაწერაში, იმიტომ რომ საკმაოდ მნიშვნელოვან პრობლემას წარმოადგენს კანონმდებლობისადმი გულგრილობა, ანუ თემში ძლიერი არის, ვთქვათ, იქ რელიგიური ნორმები, რომლებიც იქ მოქმედებს, რომ ისინი ღიად ამბობენ, რომ საქართველოში ქვეყნის ტერიტორიაზე მოქმედ კანონმდებლობას ისინი არ ემორჩილებიან მაშინ, როდესაც არჩევანი, ვთქვათ, დგება თემის კანონებსა და ზოგადად ქვეყანაში. და კლავ აქტუალურია, რამდენადაც ვიცი, ეგრეთ წოდებული სისხლის აღების წესი კლავ. კი ბატონო, და ამ წესის გარდა, ვთქვათ, თუნდაც მრავალცოლიანი ანუ რაც ასევე საქართველოს კანონმდებლობით არ არის დაშვებული, პანკის სისხეობაში ძალიან დიდ პრობლემას წარმოადგენს და ამ საკითხთან დაკავშირებით ძალიან საინტერესოა კაცების დამოკიდებულება და ქალების დამოკიდებულება. იქ ზოგადად ესე აღიარებული არის, რომ ქალებს არ აქვს, თქვათ, ამ საკითხთან დაკავშირებით პრობლემა, მაგრამ ჩვენთან საუბრისას ისინი ხშირ შემთხვევაში გამოხატავენ გულის ტკივილს იმაზე, რომ თქვათ, მხოლოდ ფინანსურ კუთხეს
ზე არის მრავალცოლიანობასთან დაკავშირებით ყურადღება გამახვილებული, ანუ თუ ეკონომიკურად კაცს შეუძლია რომ შეინახოს 4 ცოლი, მას აქვს ამის უფლება და აქ ნაკლებად არის ვთქვათ საუბარი მორალზე, ქალისობაზე, ხო, ან ეჭვიანობაზე და ასე შემდეგ და საბოლოოდ ქალები იძულებულები არიან ცოტა ესე ხუმრობით შეხედონ ხოლმე ამ საკითხს და რაღაცა პოზიტივი, ხო და პოზიტივი დაინახონ ვთქვათ მრავალცოლიანობაშიც კი. მამაკაცური საუბრების გარდა, როგორც ვახსენე, იურიდიული კონსულტაციებს ვახორციელებთ, რომლის განმავლობაშიც ჩვენ, ვთქვათ, ვეხმარებით ქალებს არამხოლოდ ოჯახში ძალადობასთან დაკავშირებულ საკითხებზე, არამედ ისეთ პრობლემაზე, როგორიც არის, ვთქვათ, მოქალაქეობასთან ან საბუთების მოწესრიგებასთან დაკავშირებული საკითხები. გარდა ამისა, ჩვენ მნიშვნელოვნად მივიჩნიეთ, რომ ჩაგვეტარებინა ტრენინგები პანკის გარეთ, მაგრამ არც ისე შორს, რომ ვთქვათ, ქალებს წამოსვლასთან დაკავშირებით რაიმე პრობლემა შექმნოდათ, ამიტომ ისევ კახეთში, ოღონდ არა პანკის სისხეობაში, ჩავატარებთ ტრენინგებს როგორც უხუცეს ქალთა საბჭოსთვის, ისე კაცთა საბჭოსთვის და გარდა ამისა ზოგადად ცნობიერების ამაღლების მიზნით, თქვა თვითმართველობის წარმომადგენლებისთვის, ექიმებისთვის და ასე შემდეგ. ასევე ვახორციელებთ კვლევას, რაც შემდგომში არამხოლოდ ჩვენთვის, არამედ ვფიქრობ, რომ ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. კვლევა ეხება ოჯახში ძალადობის ფორმებს და მის გამომწვევ მიზეზებს, რომლის თქვა უკვე განხორციელებული კვლევის ნაწილის ფარგლებშიც ჩვენ საკმაოდ ბევრი ინფორმაცია, ბევრი სასარგებლო ინფორმაცია მივიღეთ. ასევე დაგეგმილი გვაქვს გადაცემა როგორც კახეთის ტელევიზიაში, თქვა ისე დაგეგმილი იყო საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში, თუმცა გარკვეული პრობლემების გამო ჯერჯერობით გადადებული არის ამ გადაცემის გაშვება და ასევე სპორტული და კულტურული ღონისძიებები, რომელიც ზაფხულში გვაქვს დაგეგმილი. ეს იქნება მაგითის ჩოგბურთი, ჭადრაკი და შესაძლოა ჯირითი. შესაძლოა არის, ხო, შესაძლოა ჩატარდეს ჯირითი, თუ ეს დიდი წინააღმდეგობის და კამათის და მშელობის საგანი არ გახდა და გარდა ამისა ფოლკლორული კონცერტი. ეს ზუსტად მაგიტომ დაიგეგმა, რომ აი ახალგაზრდების ჩართულობა, ასე ვთქვათ, უფრო მაღალი იყოს აი სპორტული ღონისძიებებით, თვლით, რომ უფრო მოვიზიდავთ ახალგაზრდებს. რამდენად აღწევს თქვენი პროექტი მიზანს, თუნდაც ამ დროისთვის, რა მდგომარეობაა და თუნდაც ეთნიკური, რელიგიური უმცირესობების და ტორბულების ცნობა ბერების ამაღლების მიზნით თუ შეიცვალა რაიმე? ანუ მიზანი იმდანაც ძალიან გლობალური და მნიშვნელოვანია, რომ ძალიან რთულია ვისაუბროთ ახლა მიზნის კონკრეტულად, მიზნის მიღწევაში, თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ რაღაცა ნდობა დავიმსახურეთ ამ რეგიონში. ალბათ, გრძელვადიან მიზანზე შეიძლება საუბარი. კი, თავისთავად. აი ეს ნდობა დავიმსახურეთ რაღაცა კუთხით, ამაში ძალიან გვეხმარება ჩვენი პარტნიორი ორგანიზაცია, რომელსაც გიორგი წარმოადგენს. და ის ერთობლივად ვცდილობთ, რომ ეს ადამიანები იყვნენ გახსნილები და მათ შორის ვთვლი, რომ ის რომ დაუშვათ ჩვენ შეხვედრაზე საკმაოდ დიდი რაოდენობის რელიგიური ლიდერები, მამაკაცები ესწრებოდნენ და გვესაუბრებოდნენ, ხო, ჩვენთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ რაღაცა ნდობის ფაქტორია, რომ გვენდობიან და ღიად საუბრობენ. ამიტომ ეს საკითხი არის ძალიან სენსიტიური საკითხი, ამაზე მუშაობა ძალიან, ასე ვთქვათ, ფრთხილად და გეგმა ზომიერად განხორციელდეს და შესაბამისად გათვალისწინებული იყოს აი ეს ყველა ფაქტები. ამიტომ მე ვთვლი, რომ მიზანს, ჩვენს მიზანს ზუსტად ეს ემსახურება, რომ ნდობა დავიმსახუროთ პირველ რიგში და აი ეს დავსახოთ შემდგომი მიზნები, თუ როგორ გამოვავლინოთ და როგორ, და ვფიქრობ, რომ თვითონ ეს პროექტი არის ძალიან საინტერესო და წარმატებული, მე მგონი, რა ვიცი, ყველა დამეთანხმება ამაში. და ბოლოს ერთგვარი შეჯამება, ერთგვარი რეზიუმე რომ გავაკეთოთ, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ქალთა ძალადობის ფაქტები, რაც შეიძლება ნაკლები იყოს და სულაც არ იყოს საქართველოში, პრობლემის პრევენციის მიზნით რა უნდა გაკეთდეს და აი კონკრეტული რეკომენდაციები თქვენი რა არის? მე პირველ რიგში ვთქვათ, დავასახელებდი, ალბათ სახელმწიფო უნდა ჩაატაროს გარკვეულწილად საინფორმაციო კამპანია, იმიტომ რომ სავარაუდოდ ვთქვათ, პანკის ის შედეგებიდან გამომდინარე, რასაც შეგვიძლია რომ ვიმსჯელოთ, ფაქტიურად იქ აი შეხვედრის მონაწილეთა ალბათ 3%-მა იცის, ან არც კი ის ინსტიტუციური მექანიზმები, რომელიც ქვეყანაში არსებობს. ძალიან ბევრმა არ იცის, ვთქვათ, ის ცხელი ხაზი, რაც კალბატონმა ელენემ ახსენა, ძალიან ბევრმა არ იცის ის კრიზისული ცენტრები თავშესაფრების შესახებ, რომელიც არსებობს ქვეყანაში და სწორედ ამიტომ ცირდება პოლიციისადმი მიმართვიანობა, რაც
Ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Ფიქრობ, საინტერესო დისკუსია გამოვიდა. ჩვენი სტუმრები იყვნენ ელენა რუსეცკაია, ქალთა საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი, ნანუკა ავალიანი, პროექტის კოორდინატორი გიორგი ქინქლაძე, კახეთის რეგიონული განვითარების ფონდის წარმომადგენელი. Გადაცემას გენდერი და საზოგადოება წარმოგიდგენთ ქალთა საინფორმაციო ცენტრი. Გემშვიდობით, ნახვამდის.